ნამშვიდობის ხალხმა აიმდედა ძალიანები და შუქი არ არის რვის ნახევარია და რაღაცა კოშმარი იყო ეს რა იყო ხალხო ეს რა ქუხილი იყო ეს ჭეკა ქუხილი იყო ხალხო რა იყო მე როგორ ვნელა აი უკაცრავად რაღაცით ეს რა საოცრება ხმები იყო გამაღვიძა რა მოცი 6 საათზე ავდექი გავიღოთ არ ავდექი და ახლა კეტუთერისთვის უნდა ამდგარიყავი წესით და მიფიქრე რომ 10 საათზე გავდივართ დღეს საგუნამოში ცეკვიდან და მიფიქრე რომ ადრე მანანა და მოასწრებ იმ საქმეს რა უნდა ზუსტად 1 საათი მეძინა პეტრია რამ გამაყვიძა ისიც მე ესეთი ჭეკა ქუხილი არ ახსოვს აი კვეთრი გამოკვეთილი ხმები აი ჭეკაო რო იტყვი რა ის ზუსტად ეგ იყო ცახველებდა დედას კიდე ესეთი ხმები მე ჭეკა ქუხილი მიყვარ უზომოდ მაგ დროს ძილი შეიძლება ვერა ვარ მაგრამ კარგად ვარ მართლა მიყვარ ხო ამ ეს რაც მაგა განახეთ თავს თმარდამსულებული წინს ახლა გარ ზუსტად ნახევარი საათი 20-ანი ხმით იყო ჭიქა ქუხილი მეცინებოდა იცი რა შევადა ეს ჩასაკუთარ თავთან აი ადამიანს რომ მოცელი მოულის ხო იცი და ყველგან რო სტკივა აი ზუსტად ეგ ქუხდა ყველგან ჭიქა ქუხილი ყოველ მხარეს ესა ელოა მე ამ ხელში აი მაგრად მოწყოს მიყვარს ანუ რა ამ დროს ძილი მაგრამ რამ ხელა ანუ არ მეშინია რა ირუცია ნინო წასწელი გაცვია უკვე ნასკები დაგისველდება დროულად ადი და დაწექი ისე ჯერ ადრეა ზარტოლეთის ჩამოდის თხილა ჩამოდის გუბეებია ჩქარა ჩქარა მან არ დასველდი აი მაგრა შიშის გძნობა ქონდა ხალე ყურაკ კეთვით ცხოვრებაში პირველად წუხებდა მეც არა გაუთხოვება ანუ უთხობა მეზარება მაგრამ იოანეს ახალუხია გასაუთხობა კიდე кайბარ აი მე ბარბარესთან აი ეს არის გასაუთხობა ამ სიშავსი კიდე შავ ხოდა გაუთხოვებას ვინ აჩივს ხალხო მსველია მე ფიქრი დილაზე ადგება მანანა ცვირფასად და დავწვა კიდე ისე რომ გასაუწყო. ა დეკალო გაუთოვე რა წელა მკვდარა რო დაიბადები და ისე დავდებ რა. და დავწვა მაგით. ხოდა, ყველა ვარიანტში უნდა დავაუთოვე სხვა გზა არა. ამიტომ ამისთვის მაქვს ხოლმე ერთი წელა მკვდარა უთო. ამაზე უკეთესი იყო ეტყობა გადააგდეს. გავიხსენოთ 90-იანები. უფრო კარგი ხარ. რა სტადიხარ? ტურა ჩემგონი ოკოდი ისე ვიქადკა. დროულად. იხ, გეფიცე, იმიტომ იყო მაშინ ყველა გატკეცი. რა მაგრაუთო, სულ შეცვალო. გაიხედი ხალხო რო მიაყუდო კედელზე დადგება. იმიტომ იყო მაშინ ყველემ დადგეცილები და დავდიოდით. ეხლა გამოიარე საეცოს მანქანა გადაიცვი. გიგონება კამეჩმე ეხლა გადმოგაფურთხაო.
ასეთი უთომა აქ ახალი სინამდვილეში ახალი და აი რასაც ხმარობდით და არ გადავაგდი, იმიტომ რომ ძალიან მგონია რომ ნებისმიერ დროს ნებისმიერი ფირმის უთოს ფეხქვეშ გაიფეს. ჯერ დაინახეთ რა მეხანი ამ სველი არა ნესტიანი. ამას არ ჩავკეცავ არსად. იგი წავიღებ აშტიკინებულს. გაზზე მიდებ, გაზზე და ისე შვები. ხო და ცხოვრებაში პირველად დამეზარა. და წასვლამდე ისაო, მანანა, რა პრობლემაა. და წარგუნა დამდოდი ეს საოცარ. ახლა რა შეიძლება ახმას? ეს იმიტომ იკეთია, რომ დამისველდება მეთქი თმა. წიწილები გამოუშვიხარო. აჭრეკავდნენ გალი და თვალებს. მითქი მიკროფონით გადავიღებ, მაგრამ ისა ხმადაბლაც შევიწევს ლაპარაკი რა, მაგრამ მოძრაობის დროს უნდა გავაკეთოთ, ახლა ვერავინ გამომყვება მაგ ტელეფონზე მიკროფონს და მაწყვეტებს და ჰა ფორმებს ვაუთოებ გაზზე და წექი ჯერ და წექიცად ძანად და მოვიდე მეც ახლა. მოვიტანო პარკის ფოთი და სკეფიცებით მეტა დაგანახათ ერთი და შეშვება ახლა ეს უთ. აი, ახლა ვულებს ხონდ. არა, ხახლი. მოგურეთ. კაცული. და კატოკი. ხუმრობა ხუმრობაში ხა დაუწოდა. ლაზე რა უნდა ჩავას ხავ უთოში წამს ორთქლით წამებში. ამას რა ორთქლივი უწველია. წამებში ისა მანანა, რა პრობლემა რა არ აი. აი. მაგალითად მექნება. არასოდეს აღარ ვიტყვი რომ წასვლამდე დავუმატოთ. ყოველთვის წასვლა ასულის წინა დღისით აბსოლუტურად ყოველთვის ყველაფერი მაგ მზად ჩალაგებული უკვე ჩალაგებული ხა ის კამდე გაშრება რომ ცოტა ის არის რა კლავები ამ კლავები მიდარდება უფრო რომ ლორთხია მე არ ვშვი საკურავომდე გაშრება კიდევ კარგი, აი ეს ტელეფონი დავტენე. კიდევ კარგი ხა, შეიძლება მეტყობინა ჩემთვის, რომ შუქი მაგ ბოლო დონეზე ჩაწევდი, რომ სატენს წავიყოლებ, იქ სად უნდა დავტენო, არ ვიცი, მაგრამ მაინც წავიყოლებ თადარიგი, ხო თადარიგიანი, ხალი ვარ. ესე დავიჭირე თადარიგი ამაზეც. კიდე კარგი დავტენე. აი ხო, ბარბარესას რა უნდა უყო? ოფ, რასაც უჩას იმას გაუთო. მეტად თქვი. ხოლე, თავის დასაუთოებ. ზემოთას გაუთო შემოსაც. იმეთია მაგიდას არ ვაჭებ. შეცმედები კიდავდე. მე დავაო თქვი. არა უშო. ერთი დღე აი და. რა შეფიქრება ეს უთურო დღის სინათლეს ნახავ? ისიც ამაკ ნაკურჩხლების ახო, უბრალოდ ნაკურჩხლების გაღვივება და დამეზარე.
ნაკვერჩხლის უთოს რო იბარებენ გახსო? მე მგონი ახაც იბარებენ, მაგრამ ძალიან ბევრი საქი ხადა. ადრე ბაბოს ქონდა წნევის აპარატი, ძველებული. ესეთი მაღალი როა და შიგრო ვერცხლის წყალია ხია, მაგრამ ერთი პერიოდი არ ვიცი საიდან გამოვიდა ეგ ინფორმაცია, თუ რაღაც რო იბარებდნენ იმას, რომელსაც არა ვერცხლის წყალი, არამედ წითელი სითხე ედგა. საკმაოდ ძვირად, ანუ თვითონის სითხე, სითხეს იმაშვებოდნენ რა. რა არ ვიცი რა იყო. ხო და ეგ ქონდა ბაბუს. ხო და უკვე ახლებული ქონდა. და ეგ შენახული. ახალი გათხოვილები ყავდა. დედა გადავაბრუნეთ. გადავაბრუნეთ ვეძებით. უკვე წარმოდგენები ქონდა სახლკარში დროებით ყველანი. იმხელა თანხას იძლეოდნენ. ხო და ვერ ვიპოვეთ. მე ლაშა დასკვნა დადო. ის მგევარ გადაგდებაში ყველაფრის. არ გჭირდება თხლაშა. ვის დედაჩებს გენაც. არ უნდა და ქალს ახლა ძველი რაღაც გინდაო და გაისროლა რამდენიმე ათასი ლარი. მე რიყეებში დავიწყეთ ძებნა, სადაც სავარაუდოდ გადააქტიურდა. თარიღის აღარ ახსოვდა როდის გადააქტიურდა. იმ кай ქაფსას. ოლა ესე დავჭით. ჩალა გამოულებულები. ყავა მინდა ახლა ამას რომ ურჩები, თუ მოურჩი დღეს. ყავა ძალიან მინდა. მაგრამ დავიწყონო თავარი ეგა. დედა სკეპტიკით მარტო იოანეს ეცნება გაფით ისა გაფით აი მიაყუდე და დგა. ხა ვინმე დაწერ? ხო მარტო შენ აუთხო. ამ უთხოზე ვამბობ მე, ამ უთხოზე ეს როგორ უთხოვ თორე. არა ვინმე მომოწათ მოსაწეს რიგი მე. ეს ჯანდაბას თქვენ ხა ბარბარეს კაბარონი ჩამოვიტანო, რომელსაც თავსაფარი წაქვს. რომელსაც თავსაფარი გაცა. მე წმინდა წმინდა ნაჭერის. აი ეს როგორ უნდა გავაუთო ეს კატოკით. სადაც დავადები უტირებ ყოფას. ოთხის ხედავდოას ის ბუნგალით. ამას აუტან შოლკაზე გავიქნა გამოვიქნა ცოტა ხან იქნებ გაშვის ხოლმე. არა და მოვიდა თუ არა ცეკვიდან მოიტანა მაშინვე გავრეც ხელისთან ნუ დროულად ქნას მეთქი ეხა სანამ ვინმე იტყვის რომ აქამდე გაგერეცხავ ვერა გარეცხილი ქონდა ორი დღე რეპეტიციებზე ეცვა აბარანაირად ხალხმო და ჯამათ თითქმის გავედი ბოლოში ამათ მეც არ ფსეულზე ხა აქედან ვიარნა ჩაიცვანეთ ეს აქედან უნდა ისე ქნას უკნო წავიყოთ და არ დავკეცავ არ ჩავდებ არაფერში ბარბარეს დასაცმაზე გადავაკონციალებ თუ ისიც არ დაასვლა მეც მოიხს. მაგრამ თუ ესე იწვიმა, აი მე. ახო ჩუქი. არა, არა. არა, არასწებული. კაი ჯანდაბას ჩეკაკუხილი იყო. ქონია რომ საფათს რაღაცა უბედურობა გააკეთა. ისეთი იყო, არ ვიცი. აი კეთრათ რო გესმის ხუშ და გაგეხვიწება აი ყველაფრისგან აი სუფთახმარო აი წკრიალა ჭიქაკუხილი რო აი ეგ იყო გაუჩერებლი აი კიდე დაიწყებოდა და ეს აი მე და
ეგეთ დროს აი მაგარი წვიმარო ხო ეხა იყო მაგრამ არა ისე ჩოვლები წვიმარო იყო ხო არ და რაღაცა და აი ბევრჯერ აი ესეთი ვეტყვი მოზღავებულა თუ ხო ნუ ყველაფერი ბევრჯერ მიფიქრია რა ეხლა აი მას რა უნდა დაუდგეს წვი თუნდაც ამ წვიმას ამ წყალს თუნდაც ამ ჭექაქუღილს სადაც უნდა იქ დაასკდება ის დროზე ხო არ მაქვს რა გინდა გააკეთო რითი გინდა უშველო ან სხვას და ან თავს როცა ესეთი რამე ხდება ბარბარე საფრთხილა თუ გავაუთო ხა ეს სველია და არ ეკრავს და არ აფუჭებს და ზოგადად ეს თოები ხომ აგებში მაგრები არიან სარეგულირებელი აქ მაგრამ გაზდაგაცხელებულს არ აკრიბებს აი მე წუხი კიდე რაღაცამ გამიხეთქა გული რაღაცა რა ნინო მოვიდა დედა გამომყიდაბლაოდა თავი თუ არა კარები კარები გავხსენი თუ არა რაღაცა აი კნუტი რო კნავის აი მე ვიფიქრე სადღაცას გააჩინა ამოხერვა ამან ეხლა და უნდა ეს ეძებო ამ შუაღამის და აშკარად მოდიოდა ეს სადაც ნინო მიყავდა ტუალეტის მხრით. თუ მივიდი ახლა და ახლა მაგალითად ხიდან მოდის. ხეზე რა უნდა კატას კატას კი არა კუმობისა. ხო და ვერა ელფერიაკ 90-იანებში ვარ. რაღაცა ჩიტი იქნება ხალხმა. შეიძლება ბუმ ეგეთიდან გააკეთოს. ხო კარგად არის. აი მე დედა მოიკუდეს შულოს უსვეია. აი 90-იანების წევლა. აი მე ღმერთო ოღონდ ახლა ეს არ დამეწვას და ეს არ გამიხდეს შესაკერი აი დილიზა ჟამსან. არა ხალხო მაგათ აუთოებს, უნდა ის უთო გადავაგდო და ეს ავიტანო. აი დაწოლა არ უნდა. აი აი ხო და თუ ახლა ესეთი წვიმა, თუნდაც აღარაფერს თუ ესეთი წვიმა წავიდა ერთი მითხარით თქვენ რა აზრი აქვს ჩემი თავისა იმას. აი ლაშა და იონე გასულები იყვნენ ნათლიასთან წავიდნენ რა და ესა თან სერიალს უყურები შუაღამისას უკვე ბარბარეც დაწოლილი იყო და შუაღამისას ვიკეთებდი სერიალის შუქის ფონზე. ხამას ავიტანე ახლა. და ისა, რა ვიცი რა გავიკეთე არ ვიცი რა მახსოვს. აი მაგილსაც გავუსმოდე იყო. ერთი ის ვიცი რომ დიდები ამოვარჩი და მცხა მოხკარი კარფანჯები დაუხურეს ყველას ოთახში ყველა ტერიტორიაზე ყველა დააგუძეა ქუხილმა ვინაც მაგიტუოდგა всё ორჩა ამის მეტს ფიზიკურად რა კარგი განაცხადა გაგეყუშე кайქარო და ხანდა. ეს იბმავებდი მაგ თვალებს. ესეც ეს. ხამას ავიტან და ჩამოვიტან ბარბარეს ფორმას და ავიწონები კიდეც და მოვალე. აი ეს მოხს გასაუთოებელი ხახი. ძიმე შემთხვევა ამ წუთას ეს ეხლა უნდა მოვაბრუნო ალაგ-ალაგ მშვიდობაში წავუსვა. ეჯერ ძალიან ნაზად დავადო იმას შიგნიდან რა მეპატარა ადგილს თუ დაწვა. აი მე აი მას რო იტყვიან ხომ ხო ის თიქები გადააჯვარებინეთ, ეგე უნდა ქნათ ეხლა.
აგეთი და ძალიან გაგაცხრი. დადიქა. არა ისაა და ამო ბუგავს. ისე დაადეთ. ხოყი აწყო, დავადებ თუ შუაში მომ ბუთხნა უყოს. მე ვერ წარმოვიდგენი ახლა ეგ რომ მოხდეს. მე არ მეშინია. ერთი აზრი მომივიდა. 90-იანები კი არა და იყო 90-იანები. სადარი მაგალითად ეტრჩე ის ლუა გაკ. რამე პატეცილა. ხალო. ვიცით ხო აი იყო. ძალიან დამწახა. ხაჭო და სულო. ცოტა назад. ხაურის გარეშე. მოდი. აკავარ ხალხმა გეგონოთ რომ წავედი და დაქტოვით. მედია ქუშა რა უწო. ბარბარე შეგვიმე ბარბარე ილოცე რო არ დავწვა მეთქი და რასაო. ბარბარე ცადგათა ნინოც. რას აკეთებენ არ ვიცი მე. ეს. ამოუბრუნე ისე. რადგან ტილოთი აკეთებ. ამოუბრუნე. შევხედავ რა უჩანს. რა უჩანს? აი ეს წინა მხარე. რა ვქნათ, სხვანაირად ვერ ვიზავთ. გაბედულად ვადებ ისგენაც ვარ. აი, ესე მოგივათ, როდესაც რაღაცას დაიზარებთ. აი მე. მაგიდას გადასაფარებელი დავაწერე. ისები ჩემი მტერია. მე მადლობა კი არ მოვიწუწუნა, მადლობა უნდა თქვა რომ გაზიცად მიაყოლეს. გადათ აი ესეთ ოდნავ წვიმაში და ქარში ვაქრობენ არა. აქრობი რა ეგოთ რამე გააფუჭანო თვითონ ახლა. აი ესეთ დროს წესით უნდა ჩამქრალი იყოს. შიშის ფაქტორია. გამიშრა. სავარ ეკითაცა ზუსტად ანალოგიურს უზარდა ეგარი და ეგა. მეც არაფერს არ ვაკეთებ, თქვენც დაგემშვიდობებით ახლა. არ ვიცი, ჯერ დაველოდები შუქი თუ მოვიდა თუ არა და ინტერნეტს ჩავთავ. ისედაც უნდა ჩავთავ, არა. მობაილი ბანკში უნდა შევიდე. ვაკავედოთ. აბა გაპედი მანანა მიდი. კენაცვალე მიდი მიდი. არა ძალიან ცხელი.
შეხედოთ და იდეალურ ეს წინა მხარეს მეში წავლი მოკლედ აგემშვიდობებით მომავალ ვიდეოში.